როგორც უკვე მოისმინეთ, ეროვნული ბანკი მომხმარებელს აფრთხილებს და მოუწოდებს სიფრთხილით მოეკიდონ იურიდიული პირების სარეკლამო შეთავაზებას. რატომ გახდა ეროვნული ბანკის მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადების გავრცელება აუცილებელი და დგას თუ არა ქართული მომხმარებელი რისკების წინაშე? მე სანდრო ვეფხვაძე ვარ და თემაზე საუბარს უკვე გიორგი კეპულაძესა და გივი კორინთელთან ერთად განვაგრძობთ. ბატონებო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. გიორგი, დავიწყოთ შენით. პრინციპში ბანკის, ეროვნული ბანკის განცხადება შესაბამისი რეკომენდაციების ველი, რომელსაც ასევე მაყურებელს შევთავაზებთ რამდენიმე წუთში, თუმცა აი მანამდე მინდა კითხო შენი მოსაზრება, რამდენად დგას დღესდღეობით აი ეს პრობლემა საზოგადოების წინაშე? ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და მეთანხმებით, თუმცა აი დღესდღეობით როგორია შენი მოსაზრება? გისმენ გიორგი. მოგესალმებით სანდრო, მოგესალმებით მაყურებლებს. ძალიან საინტერესო თემაა ეს. აქამდე ეროვნული ბანკი არ აქტიურობდა ამ მიმართულებით. მესმის. ჩვენ უფრო გვახსოვს აქტიური სარეკლამო რგოლები სხვადასხვა ორგანიზაციების, რომლებიც საკმაოდ მაღალი საპროცენტო სარგებლის სანაცვლოდ თავაზობდნენ მოსახლეობას, რომ იქ დაებანდებინათ ფული, ამას რა თქმა უნდა არ აღქმევდნენ ანაბარს ან დეპოზიტს, რადგან ამის უფლება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს არ აქვთ ანაბრის მიღების. შესაბამისად ისინი აღქმევდნენ ან თამასუკს, ან სხვადასხვა სახელით, სხვადასხვა პროდუქტის სახელით ყიდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს იყო პრინციპში დეპოზიტი და არის კიდევაც, სადაც ვთქვათ მოქალაქე შეინახავს ფულს და მიიღებს სარგებლს. მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს რისკი, ამ რისკზე საუბრობს სწორედ ეროვნული ბანკი, იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ეს ორგანიზაცია არ რეგულირდება სპეციალური წესებით და რაღაცა სტანდარტებში არ ექცევა, საკმაოდ მაღალი რისკი არსებობს იმისი, რომ მომხმარებელმა ვერ მიიღოს ფინანსური სარგებელი. გიორგი, აქვე მინდა კითხო და უკვე გივისთან გადავალ, ჩემი შემდეგი კითხვით მაინტერესებს, ეროვნული ბანკის მხრიდან გაკეთებული განცხადება, ანუ შენი აზრით ხო არ არის მიმართული კონკრეტული შემთხვევებისა და кейსებისადმი, თუ ეს ზოგადად ასახავს ფონს, რატომ გახდა აუცილებელი ეროვნული ბანკის მხრიდან მსგავსი განცხადების გავრცელება? სავარაუდოდ მათ ჰქონდათ ინფორმაცია და კონკრეტული შემთხვევებიც იყო, რომ სადაც ვთქვათ, რომ ძალიან გააქტიურდა რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ამ მიმართულებით, თან აღსანიშნავია ის, რომ კვალიფიციური საკრედიტო ინსტიტუტის წესი, რაც აქვს ეროვნულ ბანკს და რომელმაც უნდა გაიარო სპეციალური რეგისტრაცია და შესაბამისად დარეგულირდეს, ასეთი რეგისტრაცია საქართველოში მხოლოდ ერთ ორგანიზაციას აქვს გავლილი, ნუ რა თქმა უნდა, აქ არის გულისხმობა ბანკები, მათ აქვს უფლება მიიღონ ანაბრები, ერთადერთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას აქვს გავლილი ეროვნული ბანკის ვებგვერდზე. ჩვენ თუ მოვძებნით, ნახავთ მხოლოდ ერთ ორგანიზაციას, რომელიც რეგულირდება სწორედ იმ წესებით, რაზეც საუბრობდა ეროვნული ბანკი. გივისთან გადავალ ჩემი შემდეგი კითხვით. გივი, კიდევ ერთხელ მოგესალმები. მაინტერესებს, მიმოვიხილოთ ერთად მაშინ ბაზრის სტრუქტურა და კონიუნქტურა მთლიანობაში. ნუ გასაგებია ეროვნული ბანკის წარმომადგენლის პათოსი ამ შემთხვევაში, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთი დაკავშირებულია მაღალ რისკთან, შესაბამისად ის რეკომენდაციები და ვთქვათ შენიშვნები, რასაც ეროვნული ბანკი აშგერებს, ამას ოდნავ მოგვიანებით კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს. გავაჟღერებთ ამინდებურად, თუმცა აი რო გავყვეთ სტრუქტურას დღესდღეობით, რატომ დადგა დღის ეს რიგში აი საკითხი ეროვნული ბანკის მხრიდან დღესდღეობით? გისმენთ გივი? აბსოლუტურად გაუგებარია სანდრო, რატო დადგა დღის ეს რიგში, იმიტომ რომ ეს გრძელდება უკვე დაახლოებით 7-8 წელია, შეიძლება ითქვას, როდესაც გაჩნდა პირველი თამასუკი. ამაზე უფრო მეტი ორგანიზაციები იყვნენ, ვიდრე ეხლა არიან ბაზარზე, ვინც ნოიზიდავდა თანხებს. ეროვნული ბანკი სხვა შეს დიდი სამუშაო ჩაატარა ამასთან დაკავშირებით და რეალურად თუ ჩვენ ეხა დავაკვირდებით, გაცილებით უფრო ნაკლები სარეკლამო რგოლია, თქვათ, იგივე ბაზარზე ვიდრე ადრე იყო. ზოგ საერთოდ საიტიდანაც ამოღებული აქვს ეს მოზიდვის მექანიზმები. ზოგადად მე მინდა ხაზი გაუსვარო, რეგულაცია საჭიროა, მაგრამ კარგი რეგულაცია საჭირო, სადაც ყველაფერი იქნება გაწერილი აბსოლუტურად ესე თვალნათლივ. აქ ორი რაღაცა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვათ, ეროვნული ბანკის ამ გაფრთხილებაში. პირველი, ეს არის მაღალი საპროცენტო განაკვეთის მცნება, იცით რა არის, ძალიან რთულია ზოგადად თანაბარ პირობებში თქვა რა არის მაღალი საპროცენტო განაკვეთი. მაშინ როდესაც არსებობენ თქვა იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომელიც დღესდღეობით თქვა ღებულობენ იგივე სესხს თუ თამასულს, ამას როგორც დაორქმევთ, შესაბამისად თქვა მაგალითისთვის ვამბობ თქვა 10%-ში და არსებობენ ბანკები, რომელსაც აქვს თქვა შესაბამისი პროდუქტი, რომელიც არის 17%-ში, ხო? ანუ რეალურად თქვა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვა იგივე სიმაღლის, ასე ვთქვათ, ტერმინთა განმარტება, უბრალოდ რა არის მაღალი და რა არის დაბალი. ვიღაცთვის ეს მაღალია, ვიღაცთვის ეს დაბალია. ეს ერთი. მეორე, ეს არის დაკავშირებული იმასთან,
თუ რა არის სახელმწიფო კონტროლის ქვეშ მონქმედი, თქვათ, ესა თუ ის ფინანსური ინსტიტუტი, ეს არის ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ მონქმედი, სხვა სახელმწიფო სტრუქტურების ქვეშ მონქმედი, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ხას უსმევს, რომ ჩემს ქვეშ კი არა, ზოგადად სახელმწიფო რეგულირების ქვეშ. იმიტომ ამ რეგულირებაში საზოგადოება შეიძლება მიიღოს, რომ ყველა იურიდიული პირი, რომელიც არის შეპესე დარეგისტრირებული საგადასახადოში, ისიც შეიძლება რაღაცნაირად მიიჩნიოს რეგულირების ქვეშ ფინანსურ ინსტიტუტს და შეიძლება ეროვნული ბანკი კასრი რეგლამენტირება ამ შემთხვევაში თუ რას ვარეგულირებთ, როგორ ვარეგულირებთ. კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ რეალურად თქვა ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ მყოფი ორგანიზაცია თუ გადახდის უნარო ან თქვა გაკოტრებულად გამოცხადდა, ვინ იღებს პასუხისგებლობას თქვა იმ შენატანების უკან დაბრუნებაზე. ეს ასე და არის გაწერილი, მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან განსხვავებით, რომელსაც არის FDIC თქვა და ანაბრების დაზღვევის სისტემა, რეალურად იქ ყველაფერი არის გაწერილი დღესდღეობით 250000 დოლარამდე შენატანზე არის ყველა მოქალაქე დაზღვეული, ხო? ანუ აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თქვა ესეთ ნაბიჯს დგავს ეროვნული ბანკი, აქ არის რაღაც პასუხისგებლობის მომენტები და საზოგადოება ზუსტად უნდა იცოდეს რეალურად თქვა რა პასუხისგებლობის ზონაში ხდება მისი ანაბარი თუ არ ხდება. კი, აუცილებლად დაგიბრუნებით გიორგისთან გადავალ კითხვით, ნუ ამ შემთხვევაში ძირითადი პათოსი ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის ძირითადი რეკომენდაციები არის ის, რომ აუცილებლად მოქალაქემ უნდა გადაამოწოს ექვემდებარება თუ არა კონკრეტული იურიდიული პირი სახელმწიფოს რეგულირებას, რაზეც საუბრობთ, და ხოლმე შესაძლო რისკების შესწავლისა და გააზრების შემდგომ მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილება. ნუ ეს გასაგებია, ეს არის ზოგადი რეკომენდაცია და ასე ვთქვათ, რჩევა ამ შემთხვევაში საზოგადოებისადმი, თუმცა გავყვეთ კვლავინდებურად ბაზრის სტრუქტურას, ახლა რეგულირების ასპექტის ამოჭრა გივიმ და გავყვეთ რეალურად აი ამ მიმართულებას. გიორგი, მაინტერესებს, აი შენი აზრით, როგორ უნდა გაევლოს ოქროს შუალედები და როგორ უნდა იყოს გაწერილი გზამკვლევი, რას ვარეგულირებთ, რას არ ვარეგულირებთ, რომ მოსახლეობა იყოს ელემენტარულად ინფორმირებული, რასთან აქვს საქმე. მოსახლეობისთვის მე ვფიქრობ, რეგულირების დეტალებში შესვლა ნაკლებად საინტერესო იქნება მათთვის სანდოობა გარკვეული ორგანიზაციის, თქვა, რომელსაც ანდობს ან არ ანდობს საკუთარ დანაზოგს, ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ რეგულირებაზე. ეს არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ამ ორგანიზაციის საქმიანობაზე, გამოცდილებაზე, თქვა, იმ წლებზე, რა წლებში, რა პერიოდშიც მუშაობდა ეს ორგანიზაცია და გარკვეული ნდობა არსებობდა ამ ორგანიზაციის მიმართ. იგივე ჩვენ გვახსოვს 90 წლებში ბანკები, რომ უამრავი ბანკი, ალბათ ჭყალებში ბანკები იყო უმრავლესობა, რომლებმაც მოაგროვეს რაღაც ფული და შემდეგ ქვეყნიდან გაიქცნენ. საბედნიეროდ ამ პერიოდი, ეს პერიოდი გადავლახეთ ჩვენ 2001 წლიდან 2002 წლიდან ფაქტობრივად აღარ არის გაკოტრებული ბანკი, შესაბამისად დობა მათთან ანაბრების შენახვის გაცილებით მაღალია ვიდრე სხვა ინსტიტუტებში, შესაბამისად და მიუხედავად იმისა, რომ საპროცენტო განაკვეთი შეიძლება ხშირ შემთხვევაში ბანკში ნაკლები იყოს ვიდრე სხვა ორგანიზაციებში, დეპოზიტების რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება და ეს მიანიშნებს იმაზე, რომ დობა არსებობს ამ ინსტიტუტის მიმართ. რა თქმა უნდა, ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ისინი ძალიან მკაცრად რეგულირდებიან ეროვნული ბანკის მხრიდან. შესაბამისად, მე როდესაც ვსაუბრობდი, რომ ერთ ორგანიზაციას აქვს მხოლოდ ეს რაღაც რეგისტრაცია გავლილი და მხოლოდ ერთი ორგანიზაცია ფიქსირდება, მომხმარებელმა აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ რაღაც ტიპის რეგულაციები, რაც საჭირო, იგივე რაღაც ლიკვიდობის მოთხოვნა, სხვადასხვა მოთხოვნები, რაზე საუბრობ მე არ გადავული მაყურებელს, ეს ყველა მოთხოვნები უნდა შეასრულოს აუცილებლად იმ ორგანიზაციამ, რომელიც აპირებს, რომ გარკვეული შემოსავალი მიიღოს მსგავსი, ვთქვათ, ანაბრის ტიპის სამოსიქების. გიორგი, აუცილებლად დაგიბრუნდები, თუმცა აქვე მაინტერესებს გივის მოსაზრება. ეროვნული ბანკის განცხადებიდან გამომდინარე, ფინანსური ინსტიტუტი, მნიშვნელობა არ აქვს მის პროფილს, ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც არის ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ. ანუ ამ პათოსიდან შეიძლება გამოვიტანოთ თუ არა ის დასკვნა, რომ თუ ეროვნული ბანკი არეგულირებს კონკრეტულ ფინანსურ ინსტიტუტს, ის გასილებს უფრო მეტი ნდობით უნდა იყოს აღჭურული და ის ფინანსური სეგმენტი, მაგალითად, რომელიც რეგულირების ჩარჩოს მიღმა არის, ის ნაკლებად ნდობით სარგებლობდეს საზოგადოებაში. ანუ ესე უნდა გავიგოთ რეალურად ეროვნული ბანკის მხრიდან წამოსული ეს განცხადება. რა თქმა უნდა, ეს ესეა თავისთავად, იმიტომ რომ თუ ეროვნული ბანკი იღებს, თქვათ, ან მას აქვს ეს კლასიფიკაცია გაკეთებული, უბრალოდ გიორგის მასში საუბარში ერთ შენიშნა შევიტანდი, რომ რეალურად მარტო ბანკები და კვალიფიციური ფინანსური ინსტიტუტები არ არიან, ვისაც ეროვნული ბანკის რეგულაციის ქვეშ არის, კაცრი რეგულაციის ქვეშ არიან, ესენი არიან ასევე საკრედიტო კავშირები, სხვა შეიძლება რომელთაც შეუძლია ანაბრის მიღება, თქვათ, მათ თავიანთი წევრებისგან, მაგრამ რეალურად ეს რეგულირდება. რა თქმა უნდა, ეს ესეა, რომ დაუბრუნდეთ კითხვას
თავისთავად გაცილებით უფრო მეტი მომოდი ესე თქვა დობა აქ ადამიანს, ოდესაც თქვა შედის ორგანიზაციაში, რომელიც რაღაცა სახით მაინც რეგულირდება ეროვნული ბანკის მიერ, ვიდრე იქ სადაც თქვა ეს რეგულაცია საერთოდ არ არის. მაგრამ ამ რეგულირების ქვეშ ყოფი ორგანიზაციებშიც არის ძალიან დიდი სხვაობა, მაგალითად თუ ჩვენ ვიტყვით ბანკებს და თქვა ერთწლიანი ანაბარი ავიღოთ მაგალითად იგივე დოლარში, ხო, აქ არის თქვა საუბარი 3.5%-ზე, მაგრამ მაგალითად თქვა იგივე იმ კვალიფიციურ ფინანსურ ინსტიტუტზე, რომელზეც არის საუბარი, ხო, თქვა იქ შეტანილი ანაბარი არის 8%-იანი, ხო? ანუ თუ ჩვენ თქვა თანაბარ პირობებზე საუბრობთ, ხო, თუ ისიც და ბანკიც აბსოლუტურად ერთნაირი რეგულაციის ქვეშ არის, მაშინ რაღაცა არის, ხო, სხვაობა თქვა ბანკსა და იმ კვალიფიციურ ფინანსურ ინსტიტუტს შორის, რახან თქვა არის თითქმის ორჯერ მეტი, ორჯერ და მეტჯერ მეტი საპროცენტო განაკვეთი, რომელსაც ის თავაზობს თავის მოსახლეობას და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს ყველაფერი მეორე, ასე თქვა, ესე გძელდება. ალბათ ერთ-ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში, ალბათ ამაზე დიდი ხანია უკვე საუბარია, რეალურად ეს უნდა იყოს, ალბათ უნდა დაფიქტეს სახელმწიფო დაზღვევაზე, ანუ ანაბრების დაზღვევაზე, ვიღაცები ამას დააკმაყოფილებენ, ვიღაცები ამას არ დააკმაყოფილებენ და საზოგადოება ზუსტად ეცოდნება, ვინ არის ამ სახელმწიფო დაზღვევაში მონაწილე კომპანიები და ვინ არ არის. ეს გაცილებით უფრო გაამართლებს ზუსტად იმ პათოსსაც, რომელსაც თქვა ამ განცხადებით ეროვნული ბანკი. ანაბრების დაზღვევა, ეს არის გივის ძირითადი რეკომენდაცია, გიორგი, რამდენად იზიარებ ამ შეფასებას და რეალურად აი შენი რეკომენდაცია რა იქნება ამ შემთხვევაში? აა, რა თქმა უნდა, ანაბრების დაზღვევა არის საინტერესო პროდუქტი, თუმცა მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში თავად მომხმარებელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თქვა ფინანსური ინსტიტუტისგან შეთავაზების შემთხვევაში, უღირს თუ არა მას ამის დაზღვევა. თუმცა მე როდესაც დობაზე ვსაუბრობ, სწორედ ეს არის, რომ არც ერთ მეანაბრეს, თქვა იმის შიში, რომ თქვა მას რაღაც კვალიფიციურ საკრედიტო ინსტიტუტში შეტანილი ფული ან ბანკში შეტანილი ფული დაეკარგება არ აქვს, რადგან ამის გამოცდილება ფაქტობრივად 15 წელზე მეტი ა 16 წელზე მეტი არ არსებობს, რომ მეან ან რაღაც ვიღაც გაკოტრდა და მეანაბრე მას თანხა დაკარგეს. შესაბამისად მე იქ სულ არ კითხულობ, შეიძლება ადამიანი რეგულირდება, არ რეგულირდება, მისთვის თავარია ის გამოცდილება, რაც მას დაუგროვდა და ამ გამოცდილებიდან გამომდინარე იღებს ის სწორედ გადაწყვეტილებებს. და ჩემი რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, იქნება ის, რომ მომხმარებლებმა ძალიან კარგად აწონდაწონონ. კი, ნუ ეს არის ძირითადად ეროვნული ბანკის რეკომენდაცია. მიიღონ თვითონ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერავის რაუგზელავს, სადაც უნდა ამ ფული შეენახოს, უნდა მუთაკაში შეენახოს და უნდა ვისაც უნდა იმას ანდობს. ეს არის მოხმარების გადასაწყვეტი, ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვერ შეუზღუდავ და ვერც ეროვნული ბანკი, მაგრამ ჯობია რომ მართლაც ყურადღებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე.